ჩვენ ხშირად საკუთარ თავს ერთიან მთლიან პიროვნებად აღვიქვავთ. თუმცა შინაგანი სამყაროს დაკვირვება გვაჩვენებს, რომ ჩვენში მრავალი ურთიერთსაწინააღმდეგო ხმა თანა არსებობს. ჩვენში ერთდროულად ცხოვრობს მოწყვლადი ბავშვი, კაცრი შინაგანი კრიტიკოსი, აგრესიული დამცველი და მეოცნებე. თითოეული მათგანი საკუთარ სიმართლეს ატარებს, მაგრამ ისინი იშვიათად საუბრობენ ერთ ენაზე და კიდევ უფრო იშვიათად თანხმდებიან იმაზე, თუ რა უნდა ვიგრძნოთ, როგორ ვიფიქროთ ან ვიმოქმედოთ. ჩვენი ფსიქოლოგიური გადაღლის დიდი ნაწილი სწორედ ამ შინაგანი კონფლიქტისგან იბადება. იმ დაძაბულობიდან, რომელიც ჩნდება, როდესაც ფსიქიკის სხვადასხვა ნაწილი ერთმანეთთან ბრძოლაში შედის. ხშირად ისე ვეჩვევით ამ ხმებთან იდენტიფიკაციას, რომ საკუთარ მთლიან მეს იმ ნაწილებად ვაიგივებთ, რომელიც მოცემულ მომენტში ყველაზე ხმამაღლა ყვირის. როდესაც ვამბობთ, მე მეშინია, მე არ ვარ საკმარისად კარგი, ან მე დავმარცხდი. ჩვენ თითქოს უფლებას ვაძლევთ ფსიქიკის ერთდროებით ნაწილს, მთელი ჩვენი არსი წარმოადგინოს. სინამდვილეში კი ეს მხოლოდ ჩვენი ცნობიერების ერთი ფრაგმენტია და არა ჩვენი მთლიანობა. რობერტო ასაჯოლიმ, იტალიელმა ფსიქიატრმა და კარლ იუნგის თანამედროვემ, შეიმუშავა ფსიქოსინთეზი, კონკრეტულად ამ ფრაგმენტაციის აღმოსაფხრელად. მისი ნაშრომი იწყება მარტივი შესავალით. თქვენ ხართ ის, ვინც უსმენს ამ ხმებს და არა თავად ეს ხმები. ერთ კონკრეტულ შინაგან ფრაგმენტთან სრულად გაიგივებით, ჩვენ კარგავთ არჩევანის უნარს. ხდებით გზავრი ავტომობილში, რომელსაც მართავს კონფლიქტური იმპულსების ცვალებადი გუნდი. ასაჯოლიმ ამ შინაგან ფრაგმენტებს ქვეპიროვნებები უწოდა. მიუხედავად იმისა, რომ ისინი ხშირად იწვევენ სტრესს, მათი არსებობა არ არის დაზიანებული გონების ნიშანი. თითოეული ქვეპიროვნება ჩამოყალიბდა წარსულში არსებული გამოწვევის შედეგად. შინაგანი კრიტიკოსი შესაძლოა გამოჩნდა იმისთვის, რომ სკოლაში შერცხვენისგან დაეცავით, ხოლო კონტროლიური ნაწილი განვითარდა არასტაბილურ ოჯახში წესრიგის შესაქმნელად. ეს ნაწილები ოდესღაც გადარჩენის ინსტრუმენტები იყვნენ. ისინი ჩვენი ძველი თავდაცვითი სტრატეგიებია, რომლებმაც უბრალოდ გადააჭარბეს იმ გარემოებებს, რომელთა მოსაგვარებლადაც შეიქმნენ. ფსიქოსინთეზი ვარაუდობს, რომ ამ ნაწილების განადგურების ან იგნორირების მცდელობა მხოლოდ მეტ შინაგან წინააღმდეგობას ქმნის. საკუთარი თავის სიძულვილით მთლიანობის მდგომარეობას ვერ მივაღწევთ. ინტეგრაცია მოითხოვს თითოეული ამ ფრაგმენტის მიერ შესრულებული კონკრეტული ისტორიული სამუშაოს აღიარებას, მათ გადაქცევას მტრებიდან ჩვენი ისტორიის მნიშვნელოვან მონაწილეებად. ამ ინტეგრაციისკენ გადადგმული პირველი ნაბიჯი კი არის დიზიდენტიფიკაცია. ეს არის პრაქტიკა, რომელიც ქმნის ნათელ ზღვარს ემოციასა და იმ ცნობიერებას შორის, რომელიც მას განიცდის. ჩვენი ქვეპიროვნებები, როლები და განწყობები არსებობენ პერიფერიაზე და მუდმივად იცვლებიან და რეაგირებენ. ცენტრში დგას შეგნებული მე, დამკვირვებელი. ეს ცნობიერების სტაბილური წერტილი აკვირდება გარერ გოლს, ისე რომ არ ექცევა მის გავლენაში. ამის გაცნობიერება ცვლის შინაგან ენას. თქვენ აღარ ხართ ტკივილი, თქვენ ხართ ადამიანი, რომელიც ამჩნევს, რომ ეს ტკივილი არსებობს. ეს ქმნის პირდაპირ სივრცეს იმპულსსა და მოქმედებას შორის. ნაცვლად იმისა, რომ გრძნობამ დაუყოვნებლივ გამოიწვიოს ქცევა, თქვენ გაქვთ მომენტი, რომ შეაფასოთ იმპულსი პასუხის გაცემამდე. როდესაც იკავებთ ამ ცენტრალურ დამკვირვებლის პოზიციას, შინაგანი ძალთა დინამიკა იცვლება. თქვენ აღარ ხართ იძულებული მიჰყვეთ ოთახში ყველაზე ხმამაღალ ხმას. ახლა თქვენ იმ პოზიციაში ხართ, რომ გადაწყვიტოთ თქვენი რომელი ნაწილია ყველაზე უკეთ მორგებული მოცემულ მომენტთან გასამკლავებლად. როდესაც ამ ფრაგმენტებთან იდენტიფიკაციას ვწყვეთ, ჩნდება სივრცე სინთეზისთვის. ეს არის ჩვენი ქვეპიროვნებების კოორდინაციის პროცესი, რათა მათ ჰარმონიულად იმუშაონ ცნობიერ ცენტრთან ერთად. დომინირებისთვის ბრძოლის ნაცვლად ჩვენ დამცავი შემოქმედებითი და ინტელექტუალური ნაწილები აღწევენ ფუნქციურ თანხვედრას. ისინი ხდებიან ინსტრუმენტების ნაკრები, რომელთა გამოყენებაც უკვე გამიზნულად შეგვიძლია. ამ ცვლილებას ფსიქიკა გამოხავს მუდმივი თავდაცვის მდგომარეობიდან. ცხოვრება წყვეტს ძველი ჭრილობების მართვას და იწყებს ჩვენი შინაგანი რესურსების აქტიურ გამოყენებას. ასაჯოლიმ გადალახა უბრალო სიმპტომების შემსუბუქების მიზანი და მან დასვა კითხვა, თუ ვინ ხდება ადამიანი, როდესაც ის აღარ არის შთანთქმული გადარჩენისთვის ბრძოლაში. ამ პრიზმაში ჩვენი წარსულის განკურნება არ არის მოგზაურობის დასასრული. ეს არის ნიადაგის გასუფთავება, რათა რაღაც ახალი აშენდეს. ასაჯოლის გონების რუკა მოიცავს უფრო მაღალ რეგიონს, რომელსაც ზეცნობიერი ეწოდება.
ის ამტკიცებდა, რომ ისევე როგორც ჩვენ გვაქვს არაცნობიერი გონება, რომელიც ინახავს წარსულის ტრავმებს, ასევე გვაქვს რეგიონი, რომელიც ემსახურება როგორც ინტუიციას, შემოქმედებით შთაგონებას და უმაღლესი მიზნის წყაროს. ჩვენ ხშირად უფრო გვიადვილდება ჩვენს ნაცნობ შეზღუდვებზე ფოკუსირება, ვიდრე პოტენციალის ამ დონესთან დაკავშირება. საკუთარ სიბრძნესთან ურთიერთობა ჩვენგან განსხვავებულ ძალისხმევას მოითხოვს, გამბედაობას, რომ ვიმოქმედოთ იმ შინაგანი ხედვების მიხედვით, რომლებიც მაშინ ჩნდება, როდესაც შინაგანი ხმაური ნელ-ნელა ჩუმდება. სწორედ აქ იქცევა ფსიქოსინთეზი პასუხისმგებლობის პრაქტიკად. ის გვიწვევს, რომ ზეცნობიერიდან წამოსული უნიკალური ნიჭი, გააზრებები და შინაგანი მინიშნებები მხოლოდ იდეებად არ დავტოვოთ. ეს მოდელი პიროვნებას ჩვენს მეს განიხილავს არა როგორც დასრულებულ სტრუქტურას, არამედ როგორც უწყვეტი ინტეგრაციის ცოცხალ პროცესს. ამ ხედვაში ფსიქოლოგიური ჯანმრთელობა აღარ ნიშნავს მხოლოდ შინაგანი ფრაგმენტების მართვას ან კონტროლს. ის გულისხმობს მზაობას, ნელ-ნელა შევწყვიტოთ საკუთარი თავის დაყოფილ ნაწილებად აღქმა და დავიწყოთ იმ მთლიანობასთან დაბრუნება, სადაც ჩვენი სრული პოტენციალი ბუნებრივად იწყებს გამოვლენას. დღეისათვის სულ ეს იყო. მომავალ შეხვედრამდე.